ძველ დროში ერთ მივიწყებულ მთებით გარშემორტყმულ ვიწრო ხეობაში, სადაც შემოდგომის ცივი ქარი მხოლოდ სიღარიბესა და უიმედობას დააქროლებდა, ცხოვრობდა ერთი სახელმოხვეჭილი მეწაღე ბესარიონი. ბესარიონს გვერდით ჰყავდა ერთგული მუდამ ზრუნველი მეუღლე მარიამი. ოსტატი თავის ხელსაქმეს სულითა და გულით აკეთებდა. ტყავს ისეთი სიფრთხილითა და ხელოვნებით ამუშავებდა, თითქოს რაღაც დიდებულ ნამუშევარს ქმნიდა და არა უბრალოდ გასაცვეთ ფეხსაცმელს. მაგრამ რასარგებელი უნდა მოეტანა მის ხელმარჯვეობას, როცა სოფელი ისე გაღარიბდა, მოსახლეობას ძველი დახეული ქალამნების შეკრვის გროშებიც კი აღარ ჰქონდა. ყველა საკუთარი თავისა თუ ოჯახის გამოკვებაზე ფიქრობდა და ფეხსაცმლის ყიდვა მათთვის ნამდვილად ბოლო საზრუნავი იყო. ერთ სუსხიან დილას, როცა მარიამმა თიხის ცარიელ ტაფაზე ბოლო ნამცეცები მოფხიკა და ოჯახს საუზმედ სხვა ვეღარაფერი უპოვნა, ბესარიონმა მძიმედ ამოიოხრა. მან თავისი ძველი გაცვეთილი ხელსაწყოები ტყავის ჩანთაში ჩაყარა, ცოლს მიუბრუნდა და უთხრა: ჩემო კარგო, აქ თითების ლოკვასა და უქმად ჯდომას სიკვდილი მირჩევნია. ჩვენი სოფელი მალე სულ დაცარიელდება. აქ ფეხსაცმელი აღარავის სჭირდება. ყველა ფეხში შველი დადის. ხვალვე დიდ ქალაქში წავალ. მოვდგები და იქნებ გამიმართლოს. სხვა რა გზაა? უნდა სცადო ბედი. უფალი იყოს შენი მფარველი ბესარიონ. ამოიოხრა სევდიანად მარიამმა და უპეებზე მომდგარი ცრემლი მწვანე წინსაფრით შეიმშრალა. ქალაქში ჩასული მეწაღი დაუღალავად დადიოდა ვიწრო ქვაფენილიან ქუჩებში და მთელი ხმით გაჰყვიროდა თავის ტრადიციულ შეძახილს, რომელიც მთელ უბანს ესმოდა. აბა ახალი ფეხსაცმელი, მყარი ძირი და ბზინვარე ტყავი, ძველს ახლად ვაქცევ, დახეულს დავაკერებ, ახალს კი ისედად ვაქცევ, საუკუნოდ რომ გაძლოს. თავიდან იღბალმა არ გაუღიმა. ცოტა უნდობლად უყურებდნენ, მაგრამ მალე მისი თავჩაუხრელი შრომა უყურადღებოდ არ დარჩენილა. დილიდან დაღამებამდე მუშაობდა ოსტატი, მისი ნემსი და ძაფი წამითაც არ ჩერდებოდა. გავიდა რამდენიმე კვირა და ბესარიონმა იმდენი დააგროვა, რომ 4 ოქროს მონეტა მოგროვდა. გადაწყვიტა ფული გონივრულად დაეხარჯა. 2 ოქროთი 1 ჯიუტი, მაგრამ ძალიან ღონიერი ვირი იყიდა, რათა გრძელ გზაზე ნივთები ეთრია. დანარჩენი 2 კი შეინახა და შინსაკენ იმედიანი და გახარებული გაემართა. ტყის პირას, სადაც მზე უკვე მთებს მიღმა იზრებოდა, ბესარიონმა ყაჩაღების საშიში ბანდა შორიდანვე შეამჩნია. მეწაღე არ დაბნეულა, მიხვდა რომ პანიკა ყველაფერს გააფუჭებდა. მან კარგად იცოდა რომ ფიზიკურ ძალაზე ბევრად ძლიერი ადამიანის გონება და მოხერხებულობაა. სანამ ყაჩაღები მიუახლოვდებოდნენ, მან ჩუმად ამოიღო 1 ოქროს მონეტა და ვირს საყელოსთან, სქელ ბალნებში ისე ჩაუმალა, რომ ოდნავ გამოჩენილიყო. მალე ყაჩაღებიც თავხედურად მიუახლოვდნენ ბესარიონს. მანდ გაჩერდი შესაცოდაო. მთელი შენი სიმდიდრე აქ დაყარე, თორემ შენს ტყავს ახლავე ფეხსაცმლის ძირებად გამოვიყენებთ. ой, დიდებულო ბატონებო, რას მერჩით? მე ხომ ერთი უბედური, ხარიბი ხელოსანი ვარ. ჩემი ერთადერთი ზაგანძური ეს ვირია, სხვა არაფერი გამაჩნია ამ ქვეყანაზე. ვითომ ძალზე აკანკალებული შემწბარი ხმით მიუგო ბესარიონმა. ამ დროს ბესარიონმა ჩუმად უჭკმიტა ვირს, ვირმა პირი დააღო, საშინელი ხმით დაიყროყინა და თავი გაიქნია. ამ მოძრაობაზე კი ხელიდან ოქროს მონეტა გადმოუვარდა და პირდაპირ ყაჩაღების წინ მიწაზე დაეცა. ეს რა არის? შენ ამბობდი არაფერი მაქვსო და ამ ვირმა ახლახან ოქრო გადმოაგდო. იღრიალა მეთაურმა. ოხ, მერთო ჩემო, ეს ჩვეულებრივი ცხოველი არ გეგონოთ, ეს ჯადოსნური ვირია, მას შეუძლია დღეში 1 ოქროს მონეტა გააჩინოს. ყაჩაღებს თვალების სიხარბით და გამდიდრების წყურვილით აევსოთ.
მეთაურმა სასწრაფოდ წამოიძახა. ეს ვირი ჩვენ უნდა ვიყიდოთ. ფასს არ დავეძებთ, რასაც იტყვი ყველაფერს მოგცემთ. რას ამბობთ, როგორ გავყიდი? ეს ჩემი ოჯახის ერთადერთი იმედია. ისე იუარა ბესარიონმა თითქოს გული უსკდებოდა. ბევრი ვაჭრობის შემდეგ ყაჩაღებმა მას 50 ოქროს მონეტა გადაუხადეს. ბესარიონმა კი ფულის სიხარულით შეინახა და ყაჩაღები გააფრთხილა. გახსოვდით, ეს ვირი დღეში მხოლოდ ერთხელ იძლევა მონეტას და ისიც მაშინ, თუ თითოეული თქვენგანი რიგრიგობით მოულის. თორემ გაჯიუტდება და მონეტებს დაგიმალავთ. დაიმედებული ყაჩაღები გზას გაუდგნენ. ბესარიონი კი შინ ოქროებით დახუნძრული დაბრუნდა. ცოლს ყველაფერი უამბოდა იმ ფულით, დიდი მეფრინველეობის ფერმა იყიდეს. ამასობაში ყაჩაღების ბუნაგი დიდ აურზაურში გახვეულიყო. პირველ ღამეს მეთაურმა ბრძანა, რომ ვირს ის დაიტოვებდა მოსავლელად. მთელი ღამე არ უძინია, ელოდა როდის დაიწყებდა ვირი ოქროს მონეტების დადებას. მხოლოდ გამთენიისას ჩასთვლიმა და რომ გაეღვიძა თავლაში მხოლოდ ნაკელი დახვდა. მეთაურს შერცხვა თავისი მარცხის აღიარების და მომდევნო ყაჩაღს უთხრა: დღეს შენი ჯერია, მე უკვე ჩემი წილი ოქრო მივიღეო. ასე მოტყუდა სათითაოდ ყველა ყაჩაღი და ბოლოს დარწმუნდნენ, რომ მეწაღემ გააბრიყვა ისინი და ოქროს მომტანე ვირის ნაცვლად ერთი ჩვეულებრივი ყროყინა ჯიუტი ცხოველი შეაჩეჩა, ნაკელის გარდა რომ არაფერი მოჰქონდა. განრისხებული ყაჩაღები მეწაღის სახლისკენ გაემართნენ შურის საძიებლად. მეწაღემ შორიდანვე დაინახა მტვრის ქარიშხალი და მიხვდა ვინც მოდიოდა. სასწრაფოდ ცოლს დაუძახა. მარიამ, ყაჩაღები მოდიან. როგორც კი მიკითხავენ, უთხარი რომ მინდორში ვარ სამუშაოდ. მერე ჩვენ ძაღლს ყურშას დაუძახე და უთხარი რომ ჩემს მოსაყვანად გამოიქცეს. მე კი სახლის უკან დავიმალები და საჭირო დროს გამოვჩნდები. სად არის ის თაღლითი მეწაღე? გარეთ გამოეთრიოს, მწარედ უნდა ვაზღვევინოთ ჩვენი მოტყუებისთვის. მეწაღის ცოლმა მშვიდად უპასუხა. ჩემი ქმარი შორს მინდორშია სამუშაოდ წასული. მოიცადეთ, ყურშას გავგზავნი და ახლავე მოიყვანს. ყურშა, ჩემო ჭკვიანო, გაიქეცი მინდორში და ბატონს უთხარი რომ სტუმრები ყავს. ძაღლი წამსვე გაქანდა. რამდენიმე წუთში ბესარიონი სახლის უკნიდან გამოვიდა, ვითომ მინდვრიდან ბრუნდებოდა და ყურშას თავზე ხელი გადაუსვა. ოჩა ყურშა, მადლობა რომ გამაფრთხილე. ყაჩაღები გაოცდნენ და ვირის ამბავი სულ გადაავიწყდათ. ეს რა საოცარი ძაღლია, ადამიანის ენა ესმის? ეს ჩემი მარჯვენა ხელია, სადაც არ უნდა ვიყო, ხმას ყველგან მომაწვდენს. ყაჩაღებმა მეწაღეს 40 ოქრო გადაუხადეს და ყურშა თან წაიყვანეს. მაგრამ ყურშა რა ყაჩაღების ერთგული იქნებოდა. როგორც კი ტყეში მიიყვანეს და თვალი მოაცილეს, ძაღლი კუდამოძუებული ისევ ბესარიონთან დაბრუნდა. ასე განმეორდა რამდენჯერმე. ყაჩაღები მიხვდნენ, რომ მეწაღემ მეორედაც გააცურა ისინი. ამჯერად მათ გადაწყვიტეს, რომ აღარაფრისთვის მოესმინათ. მივიდნენ მეწაღესთან, სიტყვაც არ ათქმევინეს, ჩასვეს დიდ ტომარაში და ზურგზე მოიგიდეს. წავედით და კლდიდან გადავაგდოთ, რომ სამუდამოდ დავისვენოთ, თქვა მეთაურმა. გზად ერთ ეკლესიას ჩაუარეს. შუადღის პაპანაქება იყო. ყაჩაღებმა გადაწყვიტეს ცოტა ხნით ეკლესიის გრილ კედლებში დაესვენათ, ტომარა კი გარეთ მზის გულზე დატოვეს. ამ დროს შორიდან მეღორე გოგია მოდიოდა და თავის ნახირს მიერეკებოდა. ბესარიონმა კი ტომრიდან დაიწყო გულითადი ყვირილი. არა, არ შემიძლია, არ მინდა მეფის სასულზე დაქორწინება, გამიშვით, თავი დამანებეთ. გოგიამ გაოცებულმა მიირბინა. რას ამბობ, კაცო, მეფეს თავის სასულზე ქორწინებაზე ვინ ეუბნება უარს?
აი, ამ ყაჩაღებს მეფის ბრძანებით მივყავარ, რომ ცოლად ჩემრთონ პრინცესა, მე კი ჩემი ცოლი მიყვარს და სხვა არავინ მინდა. ტირო და მეწაღე. რატომ ამბობ უარს ტახტზე, კაცო, პრინცესა და სამეფო ვინ იცის რა ბედნიერებაა? თუ გინდა ჩემ ნაცვლად შენ ჩაჯექი ტომარაში და პრინცესა და მთელი სამეფო შენი იქნება. შესთავაზა ეშმაკურად მეწაღემ. გოგიამ დაიჯერა, ბესარიონი ამოვიდა, გოგია ჩასვა, ტომარა მაგრად შეკრა და მისი ღორებიანად ტყეში გაიქცა. საღამოს ყაჩაღები გამოვიდნენ. აიღეს ტომარა და მდინარის პირა ჭაობთან მიიტანეს. აი შენი სასჯელი, თქვეს და ტომარა პირდაპირ შავ ტალახში მოისროლეს. იცით უკან დაბრუნებულებს გზაზე ვინ შემოეყარათ? მეწაღე, თანაც სახსალამათი და წინ 10-ობით ღორი მიუძღვის. ყაჩაღებს ენა ჩაუვარდათ. შენ ხომ ახლახან დაგახრჩვეთ? ოჰ, მადლობა ჩემო კეთილის მყოფელებო. თქვენ არ იცით იმ ჭაობის ფსკერზე რა ხდება? იქ ოქროს სასახლეებია, ეს ღორები კი იმ განძის მცველები არიან. რაც უფრო ღრმად შახვალთ, მით უფრო მეტ ოქროსა და ძვირფას პირუტყვს იპოვნით. მე მხოლოდ ამ რამდენიმეს წამოყვანა მოვასწარი. ჩვენც გვინდა იქ. კარგი, მაგრამ იცოდეთ, იქ მხოლოდ ტომრებით თუ შეხვალთ, რომ მცველებმა არ შეგამჩნიონ. ყაჩაღები იქ მოსახვედრად ყველაფერზე იყვნენ თანახმა. მეწაღემაც დიდ სულოვნება გამოიჩინა. სათითაოდ ჩასვა ტომრებში, პირი მოუკრა და შუაგულ ჭაობში გადაუძახა. აბა ბიჭებო, ისიამოვნეთ ოქროს აბაზანებით. ყაჩაღები ტალახში ფართხალებდნენ და ერთმანეთს აბრალებდნენ ყველაფერს. მეწაღე კი შინ დაბრუნდა. მას შემდეგ ის და მისი ცოლი არც შიმშილს შეუწუხებია და არც დაუპატიჟებელ სტუმრებს, რადგან მთელმა მხარემ გაიგო. მეწაღის მოტყუება იგივეა, რაც საკუთარი ნებით ჭაობში გადახტომა. ყაჩაღებს კი მეწაღის სახლისკენ გახედვაც კი ეშინოდათ.